გასოიანს უთხარი რომ როგორმე გამოდი და დაწაკი პოლზე მეთქი და იმის ანზორის კრესულო აუკეცეთ ანზორს მეც დავეხმარე და ჩავაჩოჩეთ გასოიანის კაბინაში და ეს დაწვა პოლზე გასოიანი მოკიდახ ხელი მას შარბათიანს ფეხებში და ამ დროს კრუტიკოვა კიდო გაწოცხლებულა და დიჯდა რო შევხედე ზურგით კუხნისკენ და იმ ზედა ტაბიძეს ბეჭებში წავლო და მიაჩოჩებს იქეთ კუხნისკენ და მოაცილა შარბათიანს თვითონაც მიჩოჩავდა და ამასაც მიაჩოჩებდა იქეთ მოაცილა შარბათიანს და ამდროს გასოიანმა შემოიყვანა შარბათიანი გასოიანმა შემოიყვანა დასვა პოლზე ну сахяру чанда гас мас шарбатянс мере როგორც მითხრეს გამომძელობა 5 წუთი აქონია თვალში ყელში თავში რა ვიცი ყველგან მონახვედრი და ამ დროს უკვე გასოიანმა დაკეტა კარები და ну კარები ბრონიროვანია დიახ ო მერე სროდენ ამ კარებს მაგრამ არაფერი და ეს უკვე რომ გავიკეთე ნაუ